მინდა წარმოგიდგინოთ ჩემებული ვარიანტი თუ როგორ უნდა თუ როგორ ვაკეთებ ჩაქაფურს. გაჩვენებთ ინგრედიენტებს. ამ ლამბაქსი არის სამნაირი მწვანელი, ქინძი, ოხრახუში ორნაირი, ერთი ჩვეულებრივი ჩვენ რომელიც გვაქვს და იტალიური ოხრახუში კიდევ ბროკოლის წააგავს, მაგრამ ჩვეულებრივი ოხრახუშია. ეს გახლავთ ტარხუნა. მომიწია გაფრჩქნა, იმიტომ რომ ღერები აქვს ძალიან მაგარი და ფოთლებად იმას ვქენი რა კი ვაქცია. იქით წვანე ხახვია და ეს კიდევ ტყემალი. ეს რაოდენობა სავსებით საკმარისი არის ამ რაოდენობის ხორცისთვის. პილპილი და მარილი. აგერ ამ ზომის ქვაბში და ამ ხორცს კი მიხვდებიან ჩემი მონადირე მეგობრები, რისი არის. Ну, მე ვიტყვი რომ კარგი, იყვეს ბატკნის. მაგრამ ჩემი ნანადირებია და ასე რომ არ დავასახელებ იმ ცხოველს. ღვინოში მოიხარშებ. ეს არის კალიფორნიის შარდონე და ეს ტარხუნა ესეთ რაღაცეებში იყიდება რაც. ერთი ბეწვი პაკეტებში ღირს $2. მაგრამ მაინც თუ აკეთებ ჩაქაფულს, უნდა გააკეთო გემრიელი. მე ამ ყველა მწვანელს აურევ აი პატარა ღრმა თასში და ფენაფენა ჩავალაგებ ხორცს. მე მწვანელს და დავასხავ ღვინოს. Ну, შედეგი რომ იდეალური იქნება, ეს არა ერთხელ მაქვს გამოცდილი. Ну, სურათები და ეგეთი რაღაცები უკვე აზრი აღარა. მოკლედ გაჩვენეთ რომ რითი ვაკეთებ ჩაქაფურს. ესეც ჩვენთან ზაფხული. სიწყნარია. დღეს მოვთივე ბალახი. ვაზებსაც გაუსხალი. გაუსხალი რა გაფუჩნას ეძახიან, იმიტომ რომ გადმოშვერილი ქონა ტოტები და მაინც იმას ქნა კიდევ აქვს. მოკლედ, დავიწყოთ აბა ჩაქაფულის გაკეთება. ნუბოთ. ძალიან ადვილი გასაკეთებელია. დროებით. ეს ყველაფერი კლავ ტირე მონადირე წერტილი ჯესტვის.